მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ანდრია პირველწოდებულის საქართველოში შემოსვლის დღე, გვფარავდეს და გვწყალობდეს მისი მადლი. სტუდიიდან კი თქვენთვის ვიმუშავებთ ბატონი დავით არხანმოურავი და მე ირმა ცხოვრაკაული. მოგესალმებით ბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით. ბატონო დავით, მოკლედ არ შეიძლება ახლა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხით არ დავიწყოთ. ჩვენ ვიცით რომ გუშინ უკვე კენჭისყრით დამტკიცდა რომ საქართველოს პატრიარქი უწმინდეს და უნეტარესი იქნება მეუფე შიო. თუმცა ჩვენ კარგად ხედავდით რომ ამ ხნის განმავლობაში პატრიარქის გარდაცვალების დღიდან დიდი ამბავი იყო, მოკლედ ვინ დაიკავებდა ამ ადგილს. იყო რაღაცა ქვედადინებები, ზოგჯერ აშკარა იყო, ზოგჯერ ფარული იყო, ზოგჯერ პირიქით საერთოდ მიმალული. აი, როგორ ფიქრობთ, რატომ იყო ასეთი წინააღმდეგობებით სავსე პროცესი? ეს ხომ უკვე ნათელი იყო, რომ ნახევარი სიტყვა უკვე პატრიარქს ფაქტურად ნათქვამი ჰქონდა, რომ მეუფეში უნდა ყოფილიყო ამ ადგილას, თუმცა ამას ასე არ განიხილავდნენ და ამბობდნენ, რომ მისი თანამოსაყდრეობა სულაც არ ნიშნავდა, რომ ის აუცილებლად მის ადგილს დაიკავებდა. მეც გილოცავთ ანდრია. იცი რატომ ქვია ანდრიას პირველწოდებული? ეს იყო პირველი მოწაფე ქრისტეს. ესე იგი პირველი ადამიანი, ვინც ქრისტემ დაიმოწაფა. მანამდე ანდრია იყო იოანე ნათლისმცემლის მოწაფე. იოანე ნათლისმცემელს ყავდა მოწაფეები, ის ხალს წყალში ნათლავდა, მაგრამ ეს არ იყო ნათლობა, იმ თვალსაზრისით, რა თვალსაზრისით და ჩვენ ვინათლები და ვერც იქნებოდა ნათლობა. ებრაელებში, იუდაეში დღესაც, რა თქმა უნდა, არსებობს წესი, რიტუალი, რომელსაც ქვია ქართულად ამ რიტუალს ქვია თბილა. ხო, ოღონდ ეს არ ნიშნავს სიტყვას და თბილი ქართული სიტყვა არაა ეს. ებრაული სიტყვა თბილა, რომელიც განბანას ნიშნავს. და ებრაელები თბილას, ანუ განბანას რამდენიმე სქემა არსებობს. პატარა თბილა, როდესაც ხელს იბანენ უბრალოდ, დიდი თბილა, როდესაც თლიანად სხეული უნდა განიბანონ და როდესაც ღვთისმსახურებას ესწრებიან სინაგოგაში რომ მიდიან ტაძარში, მანამდე გააჩნია, მოკლედ თბილა უნდა გაიარონ როგორც რიტუალი. მაგრამ ებრაელებში მაშინ ეს იყო უბრალოდ ფიზიკურად სისუფთავის და სხეულის განბანის რიტუალი და ითვლებოდა რომ კაცი თუ არ არის განბანილი, ის არ უნდა იყოს ტაძარში. მეტიც ებრაელებში დღესაც იუდაიზმში, ეს უფრო სწორი სიტყვა ებრაელებში, კი იუდაიზმში დღესაც ძალიან ბევრი წესები და პირობებია, რომელიც უნდა იყოს დაცული. იქ მიცვალებულზე ხელის მიკარება არ შეიძლება თუ ხელი დაადე მიცვალებულს, ესე იგი უნდა განიწმინდო და მე მთელი პროცედურაა განწმენდისა, ანუ განბანისა და თბილა ერთ-ერთი განწმენდის რიტუალია, რომელიც უნდა იყოს დაცული იმისთვის, რომ მაგალითად ადამიანი ღვთისმსახურებას დაესწროს და საერთოდ ებრაელი, იუდაელი, ვინც იუდაიზმის მიმდევარია, იმიტომ რომ ებრაელი ქრისტიანებიც არსებობენ დღესაც მაგალითად. იუდაელი ებრაელები ზოგადად განწმენდილები და ანუ განბანილები უნდა იყვნენ. თბილას რიტუალ გავლილები უნდა იყვნენ მუდმივად. ესეთი რიტუალი არსებობს და იოანე ნათლისმცემელი იყო პირველი, ვინც ამ რიტუალს სხვანაირი შინაარსი მისცა. ოღონდ ეს მან კი არ გამოიგონა, წინასწარმეტყველებიც ლაპარაკობდნენ ამაზე. მან თქვა, რომ თქვენ როდესაც განბანა მაშინ, მით უმეტეს მაშინ, სად ხდებოდა სრული განბანა მდინარეში, ხო? ეს ხომ არ არის ის ეპოქა, როდესაც სახში გვაქვს აბაზანა, ან სხვა ეპოქა, ხო? დღეს ებრაელებს ბევრ სახში უბრალოდ აბაზანები კი არა, პატარა ესეთი ძალიან პატარა ზომის აუზს იკეთებენ, სადაც თლიანად ეტევიან მთელი სხეულით, რომ ჩახტენ და თლიანად ესე ვთქვათ, აღმოჩნდნენ წყალში. და საერთოდ ნათლობაც სასურველია და ეს პირდაპირ მოთხოვნაა თუ შესაძლებელია, უნდა მოხდეს სრული წყალში მთლიანად უნდა ჩავიდეს ადამიანი, მთელი სხეულით, თავითაც უნდა ჩაყვინთოს და ამოვიდეს. ეს არის დღეს პრინციპში მოთხოვნა მთავარი ნათლობის. თუ შესაძლებლობა არ არის, სხვა ამბავია, მაგრამ პრინციპში ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია.
და ამიტომ ეხლა დღეს უკვე ძალიან ბევრ ტაძრის ეზოში დაიწყეს ესეთი აუზების ან პატარა ბასეინების გაკეთება, სადაც ინათლება ხალხი, რომ ბავშვების და ყველა რომ ბოლომდე ჩაყვინთვა მოხდეს. სამჯერადი ჩაყვინთვა საჭირო. და ებრაელებსაც თბილას რიტუალისთვის უკვე სახლში ვისაც შესაძლებლობა აქვს აი ესეთ რაღაცას აკეთებენ. მაშინ კიდე ეს დინარეში ხდებოდა. მაგრამ იოანე ამბობდა იმას, რასაც უფრო წინ მასზე უფრო ადრინდელ წინასწარმეტყველებში ვხედავთ, რომ თავარი რა არის? თავარი არის სულიერი განწმენდა. და იოანე ეუბნებოდა ხალხს, თქვენ იწმინდავთ სხეულს, არ იწმინდავთ სულს. და ის მან შემოიტანა ესეთი ფორმულა იოანე ნათლისმცემელმა, რომ როდესაც შენ განიბანებიო, მე რო განგბანო შენო, ღმერთს პირობა მიეცი, რომ ესე იგი მისიანი გახდები და აღარ ჩაიდენ ცუდ საქციელს. ანუ სული შენი შეიცვლება და სულიერად გახდები ღმერთისა. აი ამასე ფაქტიურად იოანეს დროს, ვინც მასთან მიდიოდა და ქართულად რო ვთქვათ, იოანე იყო არა ნათლისმცემელი, არამედ თბილელი, განბანელი. აი ეს არის უფრო ზუსტი თარგმანი. იოანე გამწმენდელი ან განბანელი უფრო ზუსტი თარგმანია, ვიდრე იოანე ნათლისმცემელი, იმიტომ რომ ნათელს ის ვერ სცემდა. ჯერ ქრისტე მსხვერპლი არ იყო გაღებული ჯერ მაშინ. და იოანე რო გამბანდა, ის ითხოვდა ზუსტად ამას, ისე უნებოდა რომ ესე იგი გული შენი ატირდეს ცოდვებით შენი და გაიაზრე შენი ცოდვანი და ღმერთს პირობა მიეცი, რომ იცხოვრებს სწორედ, ესე იგი ღმერთის გზაზე ევლი და იქნები გამბანილი. განწმენდილი სულითაც, არა მხოლოდ სხეულით გამბანილი. აი ეს იყო რაც იოანმა დააარსა თავიდან. და ამით ამზადებდა ის ქრისტეს, იმიტომ რომ ქრისტეს აღდგომის მერე უკვე წყალზე გადმოდის სული წმინდა, თვითონ ნათლობის მომენტში და იოანეს დროს იქ მხოლოდ საგანმანათლებლო მაცხონებელი სული წმინდა ვერ გადმოვიდოდა. ეხლა გადმოდის მაცხონებელი სული წმინდა, როდესაც შენ იღებ სული წმინდის ნიჭს და ეს თავარი ნიჭია, რომ ზიარების ნიჭი გეპატიება ადამიანის ცოდვები, ის ცოდვები, რომელიც ადამიანმა და პირველქმნილი ცოდვა გეპატიება. აღარ ახარ მონა ცოდვისა ტყვეობაში ხარ, რომლისგანაც თავს იხსნი ზიარების გზით. ნუ ეს ცოტა რთული სპეციალური გადაცემები გვაქვს, სადაც ამას ხსნით ხოლმე ჩვენ და დღეს ამაზე არ გავჩერდები, მაგრამ აი ეს იყო იოანე და იოანეს ყავდა მოწაფეები და მათ შორის იყო ანდრია, რომელიც პირველი იყო, რომელმაც ქრისტე ირწმუნა კიდევაც, ესე იგი დაინახა ქრისტე, ირწმუნად გაყვა ქრისტეს და მერე თავის ძმას, მისი ძმა იყო პეტრე, მის ძმა სიმონი ერქვა. და მერე ქრისტემ დაარქვა კიფა. ესე იგი და თავის ძმა სიმონს უთხრა, რომ მე ვიპოვეო, აი ვინც არის ესე იგი მხსნელი და მიიყვანა ანდრიამ, თავის ძმა. ამიტომ ქვია ანდრია პირველწოდებული, ქრისტემ პირველად დაიმოწაფა ანდრია, მან მიიყვანა პეტრე, სიმონს უთხრა ქრისტემ, შენ დაგერქმევა კიფა. კიფა ნიშნავს ესე იგი ქვას, კლდეს და ბერძნებმა გადათარგმნეს რა, ეს ბერძნულად არის პეტროს ნიშნავს ქვას, კლდეს. ასე რომ კიფა და პეტროს ერთი და იგივეა და აქედან გაჩნდა სახელი პეტრე. და ანდრია არის ის, ვინც პირველად საქართველოში ვინც მოვიდა, იყო ანდრია პირველწოდებული და ანდრიას, ამიტომ ანდრია ითვლება საქართველოს პირველ მომნათვლელად. ოღონდ ეს უკვე ნამდვილი ნათლობა იყო, ის ნათლავდა ხალხს. და იქადაგა საქართველოში, მე სხვა მოციქულებიც იყვნენ, სიმონ კანანელი, რომელიც საერთოდ აფხაზეთშია დაკრძალული, მატათა, რომელიც გონიოშია დაკრძალული, ფილიპე, ეს ყველა მოციქულები იყვნენ საქართველოში. გავლით ან ქადაგებლები იყვნენ ნამდვილად და ანდრია იყო პირველი მქადაგებელი. აი ეს არის რაც შეეხება ანდრია პირველწოდებულს და დღეს ანდრია არის საქართველოს მფარველი, მისი პირველი მქადაგებელი, პირველი მომნათვლელი და ულოცავთ ხალხს. ნუ გუშინ ავირჩიეთ ჩვენ კი არა, ეკლესიამ აირჩია პატრიარქი, თუმცა ჩვენც მრევლი ვართ. სინოდმა აირჩია პატრიარქი. და ამ არჩევნებს და არჩევნებამდე მთელ პროცესს ახდა უზარმაზარი ბრძოლა. და რა თქმა უნდა კომენტარს საჭიროებს ეს ბრძოლა, იმიტომ რომ ლიბერალური ფლანგი, რომელიც არსებობს დღეს, ძალას არაფერს არ წარმოადგენს, მაგრამ არიან ვიღაც ადამიანები, რომლებიც ინტერნეტში და ტელევიზიებიდან სულ ლაპარაკობდნენ და სულ იყო მუდმივი ლაპარაკი, რომ აი რუს პატრიარქს ვირჩევთ, რუსეთის
მე მკვიდრე პატრიარქი, რაღაცა ის რუსეთს სრული სისულელია, რაღაც ბოდვაა ეს, ბოდვა. სრული ბოდვა. ესე იგი არ შეიძლება ყველაფერში რუსეთის მიბმა, აი უბრალოდ დამღლელია ეს ყველაფერი. ყველაფერს აბავენ რუსეთს, რუსეთი. ეკლესია ეს არის ქრისტეს სხეული. ეკლესია არის ქრისტეს სხეული, ეკლესია არის მრევლი. ჩვენ ვართ ეკლესია და ჩვენ ზიარებისას ვხდებით ქრისტეს ნაწილი, ქრისტეს სხეულის ნაწილი. ამგვარად ეკლესია ქართული მართლმადიდებლური ეკლესია, რუსული მართლმადიდებლური ეკლესია, ბერძნული მართლმადიდებლური ეკლესია, ამერიკის მართლმადიდებლური ეკლესიაც არსებობს, ვინც არ იცის. ნებისმიერი მართლმადიდებლური ეკლესია არის ქრისტეს სხეული. აი ეს უნდა გავიგოთ. კიდევ ერთხელ, ეკლესია არის ქრისტეს სხეული. და ამავდროულად ეკლესია ვარ ჩვენ მრევლი. ჩვენ ზიარებისას ვხდებით ქრისტეს სხეულის ნაწილი. ბერძნული მართლმადიდებლური ეკლესია, თუ კვიპროსის მართლმადიდებლური ეკლესია, თუ ქართული მართლმადიდებლური ეკლესია, თუ ანტიოქიული მართლმადიდებლური ეკლესია, ანტიოქიის, თუ იერუსალიმის მართლმადიდებლური ეკლესია, თუ რუსეთის მართლმადიდებლური ეკლესია, თუ პოლონეთის, თუ ამერიკის შეერთებული შტატების მართლმადიდებლური ეკლესია, ყველა ეს ეკლესია არის ქრისტეს სხეული და ქრისტეს სხეული არ შეიძლება და არ არსებობს პრორუსული, პროფრანგული, პროამერიკული ან პრობერძნული. ქრისტეს სხეული არ არსებობს ასეთი თვალსაზრისით. ეს ერთიანი ქრისტეს სხეულია. შეუძლებელია ეკლესია იყოს პრორუსული. ეს არის ვიღაცის მიერ გამოგონილი სრული ბოდვა. შეუძლებელია პატრიარქი იყოს პრორუსი. ესეც მორიგი ბოდვაა, რაც ნიშნავს, რომ პატრიარქი შიო პრორუსია, რას ნიშნავს ეს? ის რა რუსულ წირვას ჩაატარებს? ან რომც ჩაატაროს, აქ არ არის პრორუსობა, შეიძლება ბერძნულადაც წიროს, რუსულადაც წიროს და ინგლისურადაც. ეს არ არის ამ პრორუსობა, ამ პროამერიკულობა, ამ პრობერძნობა. თუ ის ადგება და აი პატრიარქი კირილე რასაც იტყვის ზუსტად იმ წინადადებებს გაიმეორებს, არ გაიმეორებს და გააჩნია ახლა პატრიარქი კირილე რაზე? თუ მართლმადიდებლობაზე საუბრობს პატრიარქი კირილე, მაშინ პატრიარქი კირილეც, პატრიარქი შიოც და მსოფლიო პატრიარქიც ერთი და იგივე საუბრობენ, როცა საუბრობენ მართლმადიდებლობაზე. და თუ პატრიარქი კირილე რუსეთის რაიმე პოლიტიკურ პრობლემებზე საუბრობს და პროცესებზე, მათ შორის თქვათ ომზე, რუსულ-უკრაინის ომზე, პატრიარქი შიო ამაზე არის საუბრებს, იმიტომ რომ ეს მისი თემა არ არის და მის ეპარქიას ეს არ ეკუთვნის და შესაბამისად ვერანაირად ვერ იქნება პრორუსი პატრიარქი შიო. ეს არის აი ბოდვა თითიდან გამოწოვილი, ყველაფერს ესენი ცდილობენ რომ რაღაცა პრორუსობა ყველაფერში. პოლიტიზირებული გახადონ პროცესი. და ეს არ არის სწორი და არ არის სიმართლე, ეს ყველაფერი არის ტყუილი. ამგვარად ეკლესია ვერ იქნება პრორუსული. ის რომ განათლება მიიღო რუსეთში და რა არის ამაში ცუდი? საუბარი არის რელიგიურ განათლებაზე. რელიგიურ განათლებას რუსეთში, იგივე ზაგორსკში უამრავი ბერძენი, ღვთისმეტყველმა მიიღო უამრავმა ბერძენმა და მათ შორის ათონის ბერები და გამოჩენილი ბერძენი იღუმენები არიან, რომლებმაც რუსეთში მიიღეს განათლება. აი ეს გამოდის თავისუფალი რადიო თუ თავისუფლება და რა ვიცი მილიონი ხალხი საერთოდ წარმოდგენა რო არ აქვს რელიგიაზე, არანაირი შეხება რო არ აქვს რელიგიასთან, უბრალოდ ხელფასი რო აქვს მიღებული და რო გონიათ, რომ ამ ხელფასის საფასურად უნდა ილაპარაკონ, რომ აი ამან მიიღო რუსეთში განათლება. მე რა რუსეთში სასულიერო აკადემია დამთავრებული აქვს უამრავ ბერძენს, რომელიც დღეს ცნობილი რელიგიური მოღვაწეა. უამრავ ამერიკელს, ესპანელს, ფრანგს და პორტუგალიელს. რა არის ამაში ისეთი? მართლმადიდებლობის კუთხით კაცმა სასულიერო აკადემია დაამთავრა ზოგმა რუსეთში, ზოგმა საბერძნეთში, არავითარი სხვაობა არ არის. უბრალოდ სხვა ენაზე ისწავლა იგივე რაც უნდა ესწავლო თქვა. გამოდის ეხლა ბასილ კობახიძე რო იყო, რომელსაც საერთოდ არ ესმის რა არის მართლმადიდებლობა. მღვდელი იყო, მე მგლობაზე უარი თქვა, ეხლა გახდა NGO-შნიკი
და ჩვეულებრივად მუდმივად ლანძღავს თელ ეკლესიას. ზოგჯერ რაღაცა სამართლიან კრიტიკასაც ლაპარაკობს, მაგრამ აქ ეს არაა მთავარი, ამ კაცს საერთოდ არ ესმის რა არის მართლმადიდებლობა და რა არის რწმენა, ამას რწმენა და ეკლესია გონია NGO. გასაგებია, რომ ჯანსაღი კრიტიკა აუცილებელიც არის და უნდა არსებობდეს, მაგრამ ეს სულ სხვა რამ არის და მართლმადიდებლობა სულ სხვა რამ არის. ბასილ კობახიძე საუბრობს მართლმადიდებლობაზე, რომელიც მას არ ესმის. გამოთქვამს კრიტიკულ აზრს, ზოგს სრულიად არასწორ, ზოგს სამართლიანს, მაგრამ მართლმადიდებლობაზე საუბრობს, რომელიც მას არ ესმის და კრიტიკა კი ბატონო. გასაგებია. ეს ხომ თქვენ თვითონ ვებძანეთ, რომ ეს რაღაცა NGO-ები და ეს რაღაცა არასამთავრობოები მარტო იმას ცდილობენ, რომ რაღაცას პოლიტიკური სიბინძურე ვინმეს თავზე დაასხან. მეტი ხომ არაფერი, ეს არის მათი დანიშნულება, ამაში იღებენ ხელფას ბატონ დავით და თავის ფუნქციას ასრულებენ როგორც შეუძლიათ. დღეს საქართველოს უკვე ყავს უწმინდესი დღეს საქართველოს უკვე ყავს უწმინდესი და უნეტარესი პატრიარქი შიო მესამე და მე ვუსურვებ მას წარმატებას მის პატრიარქობის პერიოდში. აი შემიძლია ვთქვა. ის არ არის არანაირი პრორუსული პატრიარქი, ეს არის სისულელე, ცილისწამება და ბოდვა. ბატონ დავით, მოკლედ აუცილებლად მინდა ვისაუბრო ერთ მნიშვნელოვან თემაზე. ჩვენ ვიცით, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ქართულ ოცნებას მიმართ რაც კი კრიტიკა ისმოდა წლების განმავლობაში, ისინი ყოველთვის გვეუბნებოდნენ, მით უმეტეს რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ, გვეუბნებოდნენ, რომ მადლობა თქვით, ჩვენ ომში არ ვართ ჩართულები და ამით ვართ ძალიან ძლიერი ხელისუფლება, ამით ვართ ძალიან კარგები, ფაქტიურად ჩვენ გადაგარჩინეთ და მშვიდობა შევინარჩუნეთ. ამ ბოლო დროს ჩვენ ხედავთ, რომ უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი და ჩვენი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ქალბატონი ბოჭორიშვილი ერთმანეთს ხვდებიან ჯერ ერევანში და შემდეგ უკვე მათ შორის შესდგება სატელეფონო საუბარი. ქალბატონი ბოჭორიშვილის თქმით, ეს საუბარი იყო ურთიერთ დამოკიდებულებაზე და თანამშრომლობის კვლავ გაღრმავებაზე და აღდგენებზე მათ შორის. და სხვათა შორის ბატონმა კობახიძემ ბრძანა ასეთი რამ, რომ ჩვენ შორისო ნარჩუნდებაო დიდი ხნის მეგობრობაო და ამასო თბილისო ძალიან ხელს შეუწყობსო. ამავდროულად უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა მოლდოვაში დაანონსა შეხვედრა ქალბატონი ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრის ბოჭორიშვილის და უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვედრა. ანუ რაღაცა ძვრები დაიწყო უკრაინის მიმართულებით და ურთიერთობებში. ახლა მე მაქვს ასეთი კითხვა. თუ კი უკრაინასთან ურთიერთობა ჩვენთვის ომის მომტანი იყო და ამას გადაგვარჩინა და რუსეთის ბჭყალებიდან გამოგვგლიჯა ქართულმა ოცნებამ და მშვიდობა შეგვინარჩუნა, ხომ ამას გვეუბნებოდნენ, რომ უკრაინასთან ურთიერთობა და თანამშრომლობა ნიშნავს, რომ აუცილებლად ჩვენ ომში აღმოჩნდებოდით. დღეს რა შეიცვალა ბატონო დავით, რატომ ცდილობს ქართული ოცნება უკრაინასთან ურთიერთობის კვლავ აღდგენას? წინა თემა რო დავასრულო, მე ვუსურვებ მის უწმინდესობას შიო მესამეს წარმატებულ პატრიარქობას ჩვენი ერის საკეთილდღეოდ. რუსულ-უკრაინული ომი უკვე მეოთხე წელიწადია მიმდინარეობს და როდესაც ეს ომი დაიწყო, ძალიან დიდი აღტკინება იყო. ჯერ ერთი თავად უკრაინა ცდილობდა, რეალურად ცდილობდა ამ ომში ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების ჩათრევას. უდაოდ ცდილობდა, უამრავი ვიდეო გამოსვლები არსებობს უკრაინის პრეზიდენტის იმჟამინდელი გარემოცვისა. მის ირგვლივ არესტოვიჩები და სხვები პირდაპირ საუბრობდნენ იმაზე, რომ საქართველო, მოლდოვა ყველა უნდა ჩაერთოს ამ ომში, ყველამ უნდა შეუტიოთ რუსეთს და საქართველოშიც არ დარჩა ეგრეთ წოდებული ლიბერალები, რომლებიც არ ამბობდნენ, რომ ჩვენ უნდა ამ ომში ჩავერთოთ და უნდა ვიომოთ და 10,000 კაცით უნდა შეუტიოთ და ასე შემდეგ. ეს ერთი თემა. ეს ყველაფერი ნამდვილად იყო. მეორე შემიძლია გითხრათ, რომ სანამ ეს ომი დაიწყებოდა, უკვე ვიცოდით ჩვენ, რომ ომი დაიწყება და ომი ორი მიმართულებით შეიძლება დაწყებულიყო. საქართველოს ერთი მიმართულება იყო უკრაინა და საქართველო. და ძალიან დიდი შრომა ჩატარდა იმისთვის, რომ ეს ომი ამ ორი მიმართულებით კი არ წასულიყო, საქართველოს გადარჩენილიყო ამას. ჩვენ ამას ვერ გაუძლებდით.
და ჩვენ პირადად ჩვენ უზარმაზარი წვლილი შევიტანეთ. მე ვიტყოდი უფრო დიდი წვლილი ვიდრე ქართულმა ოცნებამ და კობახიძე საერთოდ წვლილი არ შეუტანია ამ ამბავში. ქართულ ოცნებაზე მეტი წვლილი შევიტანეთ ჩვენ. თუმცა რა თქმა უნდა ხელისუფლებამ ეს იცოდა, რას ვაკეთებთ და როგორ პატრიოტთა ალიანსი. და მაშინ ქვეყანა ომს გადაურჩა და წვლილი ჩვენიც იყო და ხელისუფლებისაც იყო და ამის ხა უგულებელყოფა არ შეიძლება. ხელისუფლებამ სერიოზულად იშრომა და ჩვენ მაშინ ავარიდეთ თავი ყველა ამ პროცესებს. სხვათა შორის ომის დაწყების ორი თარიღი იყო. მანამდე იყო 1-6 თვით ადრე ივლისში საშიშროება ასეთივე ზუსტად, მაგრამ მაშინაც ჩვენ ვიშრომეთ, მაგრამ მაშინ გადაიდო და მერე დაიწყო თებერვალში თუ არ ვცდები. თებერვალში დაიწყო 21. მანამდე ივლისში უნდოდა წინა წელს, მაგრამ მერე თებერვალში. და ჩვენ გადავრჩით. ეს ძალიან დიდი საქმეა, კარგი საქმეა, მაგრამ ასევე გადარჩა მოლდოვა. მოლდოვაში საერთოდ უკრაინამ დნესტრისპირეთს შეუტია კიდევაც ფიზიკურად იქ ჭურვი ააფეთქეს, იქ ისროლეს, უნდოდათ მოლდოვას ჩათრევა, მაგრამ მოლდოვაც არ ჩაერია ამ ომში. გადაურჩა ამ ამბავს. ასე რომ არა მარტო საქართველო, არამედ მოლდოვამაც შეძლო იგივე. და ეს საშიშროება იყო მაქსიმუმ 6 თვე. პირველი 6 თვე რეალურად იყო საშიშროება. მართლა იყო და ხელისუფლება მიმუშავა, ჩვენც ვიშრომეთ, იქ მოლდოვა მიშრომა ბევრმა და არავინ ამ ომში არ გაერია. მათ შორის არც ბელორუსია გაერია მაგალითად, რუსეთის მოკავშირედ. არავინ არ გაერია. 6 თვის თავზე სიტუაცია სტაბილური გახდა, ჯერ ერთი თუნდაც იმიტომ გახდა სტაბილური, რომ მთელი აი ეს მოლოდინები მე ვიტყოდი არაშორშჭრეტელი და არაჭკვიანი სხვადასხვა დასავლელი თუ არადასავლელი თუ ქართველი პოლიტოლოგებისა და ექსპერტებისა, რომ აი ეხლა საფრთხეში უკრაინა მოუგებს ომს რუსეთს, აღმოჩნდა სისულელე. და რეალურად დღეისათვის 22%-ზე მეტი ტერიტორიის რუსეთმა უკვე დაიკავა უკრაინასა ფიზიკურად. ეს ფაქტია. და ეხლა ყველა ხვდება, რომ უკრაინა ვერასოდეს ვერ მოუგებს რუსეთს ომს. ალბათ ეს ამას უკვე ყველა ხვდება და ყველა ხვდება, რომ ეს ომი ერთ ადგილს ტკეპნის არა იმიტომ, რომ რუსეთს არ შეუძლია ამ ომის მოგება, არამედ იმიტომ, რომ ტრამპი, ამერიკა და რუსეთი ეძებს ახალი შეთანხმების პირობებს, როგორ იცხოვრონ შვიდად და ამიტომ ხდება ეს. თუ ეს პირობები ვერ მოიძებნა, რუსეთი წინ წავა იქ. თუმცა ამერიკამ რუსეთი რკალში მოაქცია, შეუქმნა სომხეთში პრობლემები, ფაქტიურად ართმევს სომხეთს, აზერბაიჯანში შეუქმნა პრობლემები, ის კი არა ლიბიაში, სირიაში, მალის ართმევს, ეხლა მალიშიც არიან რუსები, რო იცოდნენ, ვენესუელაში, გარშემო სულ ამერიკა, საქართველოს დიდი ხანია წაართვა ამერიკამ რუსეთს, ასე რომ მოსაზრებანი რო იქ რუსეთი რუსეთი არ ვაჭრობს არც საქართველოზე და მე მგონი სომხეთზეც აღარ ვაჭრობს, მარტო თქვა რომ იქ ჯარები იქნება ჩვენი. სომხეთიც კი დატოვა რუსეთმა. უბრალოდ თქვა რომ ჯარებს არ გავიყვან. ბატონ დავით, რომ რეფერენდუმი ჩატარდესო თუ კი სომხეთის ხალხს უნდაო ევროკავშირო, ჩვენო არ ვართო წინააღმდეგი, ახალი განცხადება. ყველგან გადის, სადღაც ტოვებს ჯარებს და მიმდინარეობს რაღაც მოლაპარაკება. ეხლა აღარ არის საშიშროება, თავად უკრაინაც აღარავის აღარ მოუწოდებს, რომ ჩაერთეთ რამე ომში, მსოფლიო დამშვიდ და გაიაზრა რაც ხდება და ეხლა ეს არის ლოკალური ომი, ამათ შორის რომელშიც იქით ამ მხრიდან დასავლეთი ეომება რეალურად რუსეთს და მიმდინარეობს რაღაც მოლაპარაკებები და არავინ აღარ ცდილობს არავის ჩათრევას სადღაც. ამიტომ სხვა ეტაპი დადგა. ამ ეტაპზე საქართველოშიც ბევრი რამ მოხდა. საქართველოში მოვიდა კობახიძის ხელისუფლება, ამ ხელისუფლებამ უამრავი ბოროტება ჩაიდინა, უამრავი სისულელე გააკეთა და ჩვენ დავინახეთ, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელმაც დაუპირისპირა ქვეყნის შიგნით ყველა ერთმანეთსაც და ქართულ ოცნებას და შეაძულა ქართული ოცნება ხალხს. კობახიძის ხელისუფლებამ, თავად კობახიძემ დაუპირისპირა მთელი მსოფლიო ქართულ ოცნებას და შეაძულა ქართული ოცნება მთელ მსოფლიოს და ივანიშვილი ახლა ეძებს გამოსავალს და აი ამ გამოსავლის პირველი ვთქვათ საფეხური ან პირველი ნაბიჯი ან პირველი ბილიკი არის რომ ცდილობენ უკრაინასთან რაღაცა დაათბონ ურთიერთობა, დასავლეთთან დაათბონ ურთიერთობა და ბუნებრივია რომ ნელ-ნელა ქართული ოცნება წავა იმ გზით და მე ვფიქრობ ამაში პრეზიდენტიც იმონაწილეებს, ანუ ბატონი ყაველაშვილი, ამაში პატრიარქი შიო მესამეც იმონაწილეებს, მე ვფიქრობ წავლენ იქით რომ უნდა გამოუშვან პატიმრებით, რომ უკანონოდ არიან ეს პატიმრები და იქ 99% საერთოდ არაფერი არ დაუშავებია, ყველას ესმის ეს არის კობახიძის ხუშტურები, რომელიც საერთოდ როგორ ძინავს ამ კაცს ამდენი ჩადენილი ბოროტების მერე მე არ მესმის
და მე ვფიქრობ, რომ ისევ შეეცდება ქართული ოცნება რაღაც მოძებნოს რაღაცა საერთო ენა დასავლეთთან. თუმცა დასავლეთი არაფერს არ დათმობს. არანაირი ადამიანის უფლების შებღალვას არ დათმობს. არანაირ აი მონათმფლობელურ წყობას, რომელიც ამათმა შექმნეს, არავინ არ შეეგუება. კი ბატონო, ჩვენ ხედავთ ამ ბოლო დროს ევროკავშირის ელჩის განცხადებებს საქართველოში, როგორი დაპირისპირება პირდაპირ აშკარა ეს უშუალოდ ბატონი კობახიძის და ბატონი პაპუაშვილის პირდაპირ ებრძვიან ამ ადამიანს, ის ევროკავშირის სიტყვებით გვესაუბრება, მათი პოზიციიდან გამომდინარე გვესაუბრება და სრულ ჭეშმარიტებას ბრძანებთ, ნამდვილად უკან დახევას არაპირებენ. ანუ უკრაინასთან ურთიერთობის, ასე ვთქვათ, პირველი ეტაპი აი ესეთი ურთიერთობებისა უნდა განვიხილოთ, როგორც საერთაშორისო ურთიერთობების გადატვირთვის პირველი ნაბიჯი ბატონ დავით და ძალიან სასიამოვნოა. მოკლედ, ცხინვალსა და ჩვენ ვიცით, რომ ახლა 9 მაისს მოსკოვში როგორც ცხინვალის, ასევე აფხაზეთის წარმომადგენლები ბრძანდებოდნენ, იქ ჩაიბარეს, ასე ვთქვათ, აღლუმი და ამის შემდეგ, უკვე აღლუმის შემდეგ ცხინვალსა და მოსკოვს შორის ახალი შეთანხმება გაფორმდა ბატონ დავით, რომლის მიხედვითაც პუტინი დუმისგან ითხოვს დაჩქარებული წესით აი ამ შეთანხმების რატიფიცირებას და დოკუმენტი ფორმალურად ითვალისწინებს თანამშრომლობის გაფართოებას თავდაცვის უსაფრთხოების, ეკონომიკის, ინფრასტრუქტურისა და სოციალური პოლიტიკის დარგში. ეტაპობრივად დაიწყებენ ენერგეტიკული, სატრანსპორტო და სატელეკომუნიკაციო სისტემების გაერთიანებასაც. მოკლედ, ეს მოსკოვში დადებული ეს დადგენილება რეალურ საფრთხეს წარმოადგენს თუ არა ჩვენთვის იმისა, რომ ხვალ შეიძლება გავიღვიძოთ და ცხინვალი აღმოჩნდეს, თქვათ, რუსეთის შემადგენლობაში. და აქვე ვიტყვი, რომ ქართული ოცნება ფაქტიურად დუმს არ აკეთებს არანაირ განცხადებას, მხოლოდ ორი განცხადება მოვისმინეთ. პირველი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ესო წინა ხელისუფლების გადმონაშთიაო და მათი შეცდომების ბრალიაო ეს ყველაფერიო, თუმცა რა შუაში იყო, აქ უკვე შველა უნდა საქმეს და მეორე იყო ის, რომ სტრატეგიული მოთმინების რეჟიმში უნდა ვიყოთ და ოკუპაცია ერთ დღეს დასრულდება. აი რა მიდგომა ეს ხელისუფლების ბატონ დავით და გვაქვს თუ არა იმის საშიშროება ჩვენ, რომ ხვალ ცხინვალი აღმოჩნდეს რუსეთის შემადგენელ ნაწილად. მორიგი ქართული ოცნების ტყუილებია ეს. ჩვენ უნდა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან ცუდი თვისებებიც გაგვაჩნია ჩვენ. აი ერთ-ერთი ცუდი თვისება, რომელიც თლიანად ჩვენს ერს და ჩვენს საზოგადოებას გააჩნია, არის ის, რომ ზოგჯერ, ყოველთვის არა, ზოგჯერ ჩვენ არ გვსურს სიმართლე დავინახოთ ისე, როგორც ის არის. აი არ გვსურს, უბრალოდ არ გვინდა რეალობას გაუსწოროთ თვალი. სოხუმში დღეს ცხოვრობს 80,000 სომეხი. და სომხები არის ყველაზე მეტი აფხაზეთში. მეორე ადგილზე არის 70,000 აფხაზი. აფხაზები ნაკლები აფხაზეთში ვიდრე სომხები და ქართველები არის 60-65,000. ჩვენი ანგარიშით. ახლა აფხაზები სხვანაირად ითვლიან, ისინი ქართველებს აკლებენ, ამბობენ, რომ თქვენ 40,000 ხართო და თავის თავზე ამბობენ, რომ ჩვენ 100, 105, 110,000 ანუ ყველაზე მეტნი ან 120, მაგრამ ეს ესე არ არის. თუმცა შემდეგი რაც შეიძლება ითქვას, ძალიან დიდი მუშაობა მიმდინარეობს აფხაზეთში, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ოჯახ-ოჯახ დადიან და ადამიანს ეუბნებიან, შენ არა ხარ ქართველი, შენ ხარ აფხაზი სინამდვილეში, რომელიც გაქართველდი როდესღაც და შენ ხარ აფხაზი და გააფხაზდი და უბრუნდი აფხაზობას. და ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ ამ კუთხით. შემდეგი პუნქტი არის ის, რომ აფხაზების 75% ეს არის გენეტიკური კოდით G2A, ანუ ქართველები არიან, დღეს ეს დამტკიცებულია, დადასტურებულია გენეტიკური მსოფლიოს ლაბორატორიების მიერ, არა ჩვენი. 75% აფხაზებისა არიან გენეტიკური ქართველები. თვითონ აფხაზებიც კი ვერ ვარყოფენ, მაგრამ ამბობენ სულ 40-45% ვართო. 45-იც რო იყოს ცოტაა ესა, ეს უზარმაზარი ციფრია. ანუ კაცი ამბობს აფხაზი ვარ და გენეტიკურად არის ქართველი და 75%-ია ჩვენი ანგარიში, თვითონ ამბობენ 45. შემდეგი ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ, რომ აი ამის პროპაგანდა გავწიოთ. შემდეგი აფხაზეთში გავიდა ომის მერე 30 წელს გადაცდა, პოლიტიკური კუთხით თაობა ეს არის 4 წელი. გესმით, ამიტომ ჩვენ ჩვეულებრივად იქ
7-8 თაობა გაიზარდა უკვე პოლიტიკური აზროვნების თვალსაზრისით და ბავშვობიდან საბავშვო ბაღში სიმღერას ამღერებენ, რომ ქართველი დამპყრობლები სარანჩაო და 30 წელი ყოველ 30 სექტემბერს დღესასწაულობენ ქართველი დამპყრობლების მიერ საქართველოს დაპყრობას. ქართველი დამპყრობლების მიერ აფხაზეთის დაპყრობისგან განთავისუფლებას და გამარჯვებას სამამულო ომში. ამას იმიტომ ვყვები, რომ დავინახოთ, რომ პრობლემა პირველ რიგში თავად აფხაზებშია და თავად ოსებში. ცხინვალში იგივე სიტუაცია, სულ რო გაქრეს რუსეთი ამ ხალხს ჩვენთან არ უნდა ცხოვრება და ჩვენ არაფერს არ ვაკეთებდით. სააკაშვილმა ყველაფერი გააკეთა, რომ გაეჩუქებინა და რომ რუსეთს ეღიარებინა სოხუმი და ცხინვალი. მან უბრალოდ გაყიდა ეს ტერიტორია. ქართულ ოცნებამ არა მარტო არაფერი არ გააკეთა, განზრახ არაფერი არ გააკეთა და ჩვენ რო დავიწყეთ მოქმედებები და რო შევხვდით აფხაზეთის პარლამენტის თავმჯდომარეს ოსეთის რო დაიწყეს მობრუნება, რო თქვეს, რომ საქართველოსთან დავიწყებ დიალოგს, ხატი ჩავაბრძანეთ, ქართულ მოოცნებამ ყველაფერი ქნა, რომ ეს ხატი იქიდან გამოეტანათ, რომ ეს პროცესი ჩაშლილიყო, რატო? ქართულ ოცნებას არ ჭირდება სოხუმი და ცხინვალი. მათ არ უნდათ ამ ტერიტორიების მობრუნება, გაიაზრეთ ეს. რატო? არ სურთ. იმიტომ რომ ესენი ქმნიან მონათლობელურ სახელმწიფოს და მათ არ ჭირდებათ ის ორი რეგიონი, რომელიც სულ იქნება უკმაყოფილო და რომელიც სულ უნდა დააკმაყოფილო. ამათ ჩვენი გაყრა უნდათ ამ ქვეყნიდან კაცო და მონობაში დაიტოვონ მინიმუმი ხალხის და რაც უნდათ ამათ სოხუმი და ცხინვალი. არ უნდათ ამას ეს ტერიტორიები. გავიაზროთ ეს დავით გარეჯი გაყიდეს კაცო, დავითგა ჩვენ თვალწინ რამ დაგაბრმავათ ხალხო. ვერ იგებთ რომ გაყიდეს დავით გარეჯი, ვერ იგებთ რომ სოხუმი და ცხინვალის არა მარტო ყველაფერი ქნეს რომ საერთოდ მოგწყდეს ეს სოხუმი და ცხინვალი. რაც მიშა სააკაშვილმა ქნა რომ აჩუქა ამათმა გააგრძელეს ეს ხაზი და ამის დანახვა არ გვინდა ჩვენ და თვალის გასწორება არ გვინდა და რა უნდა ვთქვათ ახლა ჩვენ. ამიტომაც რუსეთს მიაქვს ეს თორე გვთავაზობდა რუსეთი პირდაპირ ხო კაცო დეპუტატები დადიოდნენ ამბობდნენ რომ გამოაცხადეთ ნეიტრალიტეტი ეს ხო ყველაფერი ჩვენი შრომის შედეგი იყო რომ არაფერი არ გვინდა წადით თქვენ გზაზე გინდა ევროკავშირში წადით გინდა ამერიკაში ეს იყო რუსული პოზიცია სტენოგრამები ჩამოვიტანეთ ერთადერთი რომ ნეიტრალიტეტი ნუ იქნება აქ უცხოელი სამხედროები და უცხოური სამხედრო ბაზები და თქვენ გზაზე ერეთ და დაიწყო სოხუმის და ცხინვალის შემოbrunება ყველაფერი ეს გააფუჭა ქართულმა ოცნებამ ყველაფერი მათ შორის ბატონი კობახიძე იყო მაშინ უკვე ჯერ პარლამენტის თავმჯდომარე იყო რომელიც რაღაც პირობებს იძლეოდა და არც ერთი პირობა არ შეასრულა და თლიანად რომ მოგწყდა ეს ყველაფერი და ეხლა ისევ რაღაცა თამაშები გავიგოთ უნდა ჩვენ ქართულ ოცნებას არაფერი არ უნდა ამ ქვეყნისთვის და ჩვენ მე საერთოდ აღარ ვიცი გვაქვს თუ არა შანსი რომ შემოვატრიალოთ ეს პროცესი მე გეუბნებთ რომ 7 წლის წინ ეს შანსი კიდე იყო დღეს არის თუ არა არ ვიცი შესაძლოა არც იყოს სხვათა შორის ბატონი გუმბა რომ დაბრუნდა აფხაზეთში მან ბრძანა შეკრიფა ხალხი და ამ შეხვედრაზე უთხრა რომ მე მოსკოვიდან დავბრუნდი და მოკლედ ისეთი გზავნილები მაქვს ჩამოტანილი რომ ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რუსეთთანო ინტეგრაციაო აი პირდაპირ ეს მისი ჩვენ პირადად მე ჩვენმა გუნდმა ირმა ინაშვილ ჩვენ რაც შეგვეძლო ამ პატარა გუნდს ყველანაირი დადებითი წვლილი ამ პროცესში შევიტანეთ და რეალურად მოსკოვში დაიწყო საუბარი იმაზე რომ დაალაგდეს ურთიერთობა სოხუმი ცხინვალი თბილისი და აი ეს შრომა თლიანი მეტი ჩვენ ძალა არ ქონდა წყალში ჩაყარა თავიდან ბოლომდე ქართულმა ოცნებამ ჩვენს ნაცვლად გააკეთა ისე რომ საერთოდ რუსეთთან ყველანაირი დიალოგი შეწყდა და იქ გაუშვა ვიღაც ხალხი რომლებიც საერთოდ არაფერს არ წარმოადგენდნენ პოლიტიკურად და ეხლაც თამაშებია იქ ნეიტრალური საქართველოს რაღაცებს ქნიან ეს ქართული ოცნების და პირად კობახიძის თამაშებია რომლის შედეგები ნოლია ნაცრის თვალში შეყრაა და შედეგი არაფერი არ იქნება არაფერი ბატონ დავით ახლა იცით შედეგი იქნება რომ სამუდამოდ დავკარგავთ სოხუმს და ცხინვალს და აღარავის არ გაახსენდება 50 წლის მერე არ სოხუმი და არ ცხინვალი როგორც ეხლა არავის არ ახსოვს ტრაბზონი რიზე არავის არ ახსოვს კოლარტანი ტაოკლარჯეთი ჭანეთი ლაზეთი აღარც არავინ არ ფიქრობს რომ ეს საქართველო იყო საერთოდ ხალხმა არ იცის რომ 33% ანუ 22%-ია ეხლა სოხუმი ცხინვალი რომელსაც რუსეთი აკონტროლებს მაგრამ მათ რაღაცა დამოუკიდებლობის ფორმა აქვთ თვითონ და ვითომ კი არა აქვთ და რაც შეეხება იქ 33%-ია თურქეთში და საერთოდ რეგიონებია თურქეთი
ჩვენი ტერიტორიის. ბატონ დავით, აი ახლა მეცეთ რაზე ვფიქრობდი, რუსეთი რომ ამ ნაბიჯებს ადგავს, ამით ხო უფრო გვაღიზიანებს ჩვენ და ამით ხომ უფრო ბრაზდებით. ახლა თქვენ ვებძანეთ რომ ფაქტიურად რუსეთმა დაკარგა აზერბაიჯანიც, დაკარგა სასომხეთიც, ამით ხო საბოლოოდ უკვე კავკასიაში ყველაფერს კარგავს. გნებავთ იგივე ჩვენი სახითაც. არ ჭირდება მას ეს გასასვლელი? არა, შეიძლება ჭირდება, მაგრამ რუსეთს ახლა სოფლიოში მიდის ძალიან დიდი გლობალური ომი, რომელიც ნაწილობრივ ჩანს, ნაწილობრივ უხილავია. და რუსეთი ახლა ამ გლობალურ ომს აგებს. ეს არის ფაქტი, რომელიც უნდა დავინახოთ. ანუ ბევრმა ადამიანმა არ იცის, რომ რუსეთი იყო სირიაში და აკონტროლებდა სირიას, რუსეთი იყო ლიბიაში. რუსეთი არის ეხლაც მალიში, რომელიც არის დასავლეთ აფრიკის ერთ-ერთი საკმაოდ დიდი ქვეყანა კი არა, უბრალოდ ქვეყანასაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი მარაგებია ოქროსი მსოფლიოში. რუსეთი იყო ამერიკის კონტინენტზე, ვენესუელაში მაგალითად, რუსეთი იყო ირანში, კუბაზე და ბუნებრივია რომ რუსეთი იყო საქართველოში, სომხეთში, აზერბაიჯანში, ყაზახეთში, თურქმენეთში. დღეს უკრაინაში ბუნებრივია დღეს სოფლიო, ეს არის ამერიკა და ეს არის ევროპა, რუსეთს ახერხებს რუსეთის განდევნას ყველა ამ ტერიტორიებიდან. ანუ ამ გლობალურ ომში, სადღაც ცხელი ომია ირანში, სადღაც ცივი ომია, სადღაც სირიაში ცხელი ომია, მაგრამ სირიიდან რუსეთი განდევნეს. განდევნეს ლიბიიდან, დევნიან ჯერ ვერ მოერიან, მაგრამ ალბათ მოერევიან მალიში, განდევნეს ვენესუელიდან მაგალითად და დიდი ხანია განდევნეს საქართველოსთან, უბრალოდ ამის გაგება და ამისთვის თვალის გასწორება ქართულ ხალხს არ უნდა. აქ არ არსებობს რუსეთი. მთელი ეს ლიბერალების ლაპარაკები პრორუსული რუსეთის გავლენა ყველაფერი ტყუილია. რუსეთი საქართველოში არ არსებობს. ეხლა რუსეთმა დაკარგა პრაქტიკულად სომხეთი და თქვა რომ მარტო ჯარები მყავს და არ გავიყვან ამ ჯარებს და წადით თქვენ გზაზე. აზერბაიჯანი დამოუკიდებელ პოლიტიკას ეწევა. ყაზახეთმა პირდაპირ პრინციპში ბევრ არის მთელი რიგი საკითხები. პუტინის თან დასწრებით ყაზახეთის პრეზიდენტმა თქვა რომ არ უჭერს არანაირად ამ დროს მოკავშირეა ყაზახეთი, ბელორუსია, სომხეთი და რუსეთი არის საკავშირო ქვეყნები. სამოკავშირეო ხელშეკრულება აქვს და ყაზახეთმა უკრაინის საკითხში პირდაპირ პირში უთხრა პუტინს რომ მე არ გიჭერ ამაში მხარს. ამას ვერასოდეს ვერ გაბედავდა ადრე ყაზახეთის პრეზიდენტი. თურქმენეთი მთლიანად გაეცალა რუსეთს. რუსეთი ყველგან კარგავს გავლენებს. ეს არის ფაქტი. და ის არ ცდილობს ეხლა, თქვა, საქართველოში რაიმე გავლენების მოპოვებას, ეს ტყუილია. ამიტომაც პირდაპირ გეზი აიღო, რომ სოხუმი ცხინვალი, იმიტომ რომ ჩვენ არ ცდილობთ მათთან საერთო ენის მოძებნას. აი ეს არის დღევანდელი რეალობა. ბატონ დავით, მოგწონს, არ მოგწონს, ეს არის რეალობა. ჩვენ ფაქტს ვამბობთ. და ვიღა არის ხალხი მაყურებელი, ზოგი არ მოწონს ეს და აი თქვენ ასე რა ჩვენ ვამბობთ ფაქტს, რაც არის იმას, კაცო, თვალი გაუსწორეთ სიმართლეს. აქ არ არის მნიშვნელობა ზოგს რუსეთი მოწონს, ზოგს ამერიკა მოწონს, სიმართლე ეს არის. ბატონ დავით, სხვათა შორის ახლა ჩვენ ხედავთ რუსეთთან რა ურთიერთობაა, სწორედ ახლა ვისაუბრეთ ამაზე, მაგრამ ევროპარლამენტშიც კეთდება განცხადებები, რომ რეგიონული თვალსაზრისით საქართველო უკვე სანდო პარტნიორი აღარ არის და სხვათა შორის მათ შორის ლიაიენმაც ბრძანა ამის შესახებ და პირდაპირ ამბობენ, რომ ახლა სომხეთი და აზერბაიჯანი ძალიან ხელსაყრელ პოზიციაში არიან. ქართული ოცნება საპირისპიროს გვემტკიცებს და გვეუბნება, რომ ჩვენი რეგიონული წონა უფრო და უფრო მეტად იზრდება, მათ შორის ანაკლიის სპორტსაც გულისხმობენ. როგორ ფიქრობთ, ბატონ დავით, ნამდვილად შესაძლებელია, რომ საქართველო ჩაანაცვლოს სასომხეთმა და აზერბაიჯანმა აი ამ რეგიონული კორიდორის თვალსაზრისით? სიტყვა მასკარადი. ქართული ოცნება და მასკარადი სინონიმებია. ყველაფერი მასკარადია. მასკარადია, რომ საქართველო რეგიონში ხდება ყველაზე წონიანი ქვეყანა. დინარაძემაც გააკეთა განცხადება. დღეს ყველაზე წონიანი ქვეყანა რეგიონში არის აზერბაიჯანი. ეს ფაქტია და ყველას ესმის, ვისაც საღიაზროვნების უნარი. ხომ ჩვენ ვიყავით, ბატონო დავით? ვიყავით, უკვე დასრულდა ეს ეპოქა. აზერბაიჯანია და ჩვენ ახლა მალე სომხეთის გაგვისწრებს რეგიონში. ყველა თვალსაზრისით გაგვისწრებს, ამას დაინახავთ. ასეთივე მასკარადია ეს, აი როგორც ფასები რო დააგდეს თითქოს და ფასები ეხლა არ ვიცი 2 კვირის წინ 11.9% იყო საშუალოდ გაზრდილი, ეხლა შეიძლება 15%-აა საშუალოდ გაზრდილი.
და როგორც ვერაფერი ვერ დაალაგეს ვერც ამ მაღაზიებში ჩვეულებრივი მასკარადი იყო, ასეთვე მასკარადია ეს, რომ საქართველოს წონა იმატებს რეგიონში. პირიქით, მესამე ადგილზე გავდივართ რეგიონში ჩვენი წონით. ყველაფერი რისი დანგრევად შეიძლებოდა, ყველაფერი დაინგრა და განადგურდა ბოლო პერიოდში. აი, ბატონი კობახიძის ხელისუფლების დროს მაქსიმალურად ყველაფერი განადგურდა. ეხლა მისი ბრალია, ქართული ოცნების თლიანად ბრალია, ივანიშვილის ბრალია, ეს განსაჯოს თვითონ მაყურებელმა, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ხდება და ფაქტია, რომ განსაკუთრებით ამ 2 წელიწადში ჩვენ გავხდით მონათმფლობელური სახელმწიფო. ფაქტია, რომ 0.7% ჩვენი მოსახლეობის 24,000 კაცი ფლობს მთელი საქართველოს სიმდიდრეს. 60%-ზე მეც მთელი საქართველოს ფლობს ესენი და ჩვენ 99.3%. საერთოდ არაფერს ავფლობთ. საერთოდ სიღატაკეში ვართ. ეს არის ფაქტი, რომელიც ყველამ ალბათ დაინახა. ეხლა თუ ეს კაც ვერ დაინახა კაცმა, ნუ მაპატიეთ, ესე იგი ამ კაც გონებრივი პრობლემები აქვს. ბატონ დავით, ეხლა თქვენ სიღატაკაზე და სიღარიბე ახსენეთ და სწორედ ეს ფასების კომისია, მინდა გითხრათ, რომ დინარაძის განცხადება სხვათა შორის, თქვენ იცით, რომ სუსიც იყო ჩართული ამ კომისიაში და სუსმა დინარაძემ გააკეთა ასეთი განცხადება, რომ ესო გრძელვადიანი პროცესიაო, სუსმაო რომ დადოსო პასუხიო ამ კომისიის მუშაობასთან დაკავშირებითო და იქო სიღრმისეულათო რაღაცები უნდა შევისწავლოთ. ანუ კვლავ თქვენი სიტყვები რომ ეს ყველაფერი ფარსია და ეს ყველაფერი თამაშია. მოლოდინის რეჟიმში ყავთ ხალხი. მე არ მომისმენი ახლა ბატონი დინარაძის გამოსვლა, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ნებისმიერი მაღაზიის გამყიდველი, აი არანაირ შეურაცხყოფას არ ვაყენებ, ახლა შეიძლება მაღაზიაში დღეს ისეთი დროა გამყიდველი იყოს ადამიანი, რომელიც პროფესიით უმაღლესი განათლებაც ააგდა. რა თქმა უნდა. ექიმი იყო, ან მასწავლებელი იყო და შეიძლება კარგი ექიმი იყო და კარგი მასწავლებელი იყო და ეხლა დარჩა უმუშევარი, აღარც ან პენსიაზე გავიდა და პენსია აღარ ყოფნის და წავიდა და მუშაობს გამყიდვლად. მაგრამ წარმოვიდგინოთ ჩვენ ადამიანი, რომელიც გამყიდველია და თქვა სკოლა დაამთავრა და უმაღლესი არ დაუმთავრებია, უბრალოდ სკოლა დაამთავრა და არა აქვს თქვა ეკონომიკური განათლება და ჩვეულებრივი მაღაზიის გამყიდველია, მაგრამ გარწმუნებთ, რომ აი ესეთი უბრალო ადამიანი, უბრალო მაღაზიის გამყიდველი, სკოლა დაამთავრებული, მანაც კი გადასარევად იცის, რა პროცესები მიმდინარეობს ამ მაღაზიებში. და ის მოგვიყვება 20 წუთში, როგორ უნდა მოვერიოთ მაღაზიებში აი ამ მაფიას. და ეს თუ შეუძლია ჩვეულებრივმა გამყიდველმა საშუალო განათლების 20 წუთში და 9 საათში 4 თვე თუ 3 თვე რატო ჭირდება ამ უზარმაზარ დეპუტატებს ამის გარკვევაში და საოცრება კიდე რა არის, რომ ამ პრიმიტიულ საკითხში, უპრიმიტიულესში იქ ზიან ამ მაღაზიის ფლობელები, რომლებიც ძარცვავენ თელ ქვეყანას. და ეუბნებიან ყოჩახ თქვენ როგორ გაერკვიეთ ამ პრობლემატიკაში, ჩვენი აპლოდისმენტები გესმის, ამათ გონიათ, რომ აი ეს საკითხები, ამათი მაფიოზური საკითხები მაღაზიების იმდენად რთული გასაგებია, რომ ალბათ უმაღლესი მათემატიკის, ალბათ რეზოლუციის მეთოდის, ან ჩერჩის მათემატიკის, ან ბირთვული ფიზიკის დონეზეა. და ამიტომ ამაში გარკვევა ძალიან ძნელია. ამიგე და აი აპლოდისმენტები, აი ამაში ერკვევა და ეხლა ეს ხო ფარსია ყველაფერი. ბატონ დავით, ყველაფერი მასკარადია. რახანამ ფასებთან დაკავშირებით დავიწყეთ საუბარი, აუცილებლად უნდა თქვათ, რომ ეროვნულმა ბანკმა ინფლაციის რეკორდულსთან დაკავშირებით რეფინანსირება 8.25%-მდე გაზარდა. და ამ მასთან მიბმული არის 252,000 საბანკო კრედიტი. ანუ ამ საბანკო კრედიტებსაც თავისთავადად პროცენტი გაუძვირდებათ, ხო? და ქართული ოცნება გვეუბნება, ეროვნული ბანკი უпростоრად გვეუბნება, რომ ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმ ვითარებაზე, რაცო ახლო აღმოსავლეთში არისო. ინფლაცია სხვათა შორის რეკორდული მაჩვენებლით ბოლო 2 წლის განმავლობაში 5.9%-ია. აი როგორ ფიქრობთ ახლა აი ამ რეფინანსირებით, აი ამ მონეტარული პოლიტიკით, ეროვნული ბანკი სწორნაბიჯებს ადგავს და შეძლებს რამენაირად რომ სიტუაცია განმუხტოს და აი ეს არსებული ინფლაცია ბატონ დავით მართლა მხოლოდ ახლო აღმოსავლეთის ბრალია თუ ჩვენი შიდა არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის? იგივე პროცესია. აი, კლავ მინდა რომ გავიმეორო ეს, რომ მაღაზიაში შეიძლება მუშაობდეს ადამიანი, რომელმაც სკოლა დაამთავრა, უმაღლესი აღარ ჩააბარა და პირდაპირ დაიწყო მაღაზიაში მუშაობა გამყიდვლად და არაა ეკონომიკის სპეციალისტი, არ იცის ეკონომიკა, მაგრამ ისიც კი 9 საათში მოგიყვებათ თელ პრობლემატიკას
ამ მაღაზიების ქსელებისა, ამ მაფიოზური ქსელებისა და რატომ არის ფასტაზდა და რატომ ვერ შედის პროდუქცია ამ მაღაზიებში და კომისია, რომელიც ამას შექმნეს დეპუტატებისგან შემდგარი, ამას არ ყვევდა რამდენიმე თვე და იქ მისული მაღაზიის ფლობელები ლაპარაკობდნენ, რომ ტაშს გიკრავთ როგორ გაერკვიეთ ამ პრობლემებში. ანუ ესე იგი იქ მისულ ფლობელებს გონიათ, რომ მათი პრობლემატიკა ეს არის ბირთვული ფიზიკის დონის პრობლემატიკა და ამ დროს ეს არის ჩვეულებრივი ხალხის გაყლიფვა, რაც ამ ხელისუფლებისთვის, ფეოდალური ხელისუფლებისთვის დამახასიათებელია. ეს მასკარადია, ესეთივე მასკარადია ლაპარაკი, რომ არ არის ინფლაცია. ინფლაცია არ არის მხოლოდ როგორც ესენი ანგარიშობეს და ამათმა ეს ძალიან კარგად იციან. ფარული ინფლაცია, როდესაც ფასები იზრდება. რეალურად ინფლაცია არც 5%-ია და არც 8%, არამედ კარგი 21-იც და 25-იც, იმიტომ რომ ნახეთ ელემენტარულად ხილი, რომელიც ადრე ღირდა 3 ლარი, დღეს ღირს 20 ლარი. ესეც ინფლაცია, ეს ინფლაციის მეორე მხარეა და აი ამ მასკარადს ესენი მალავენ, მაგრამ ეხლა იმდენად გაექცათ უკვე პროცესები, რომ იმ საბანკო კუთხითაც კი ვეღარ მალავენ და 8%, 8.5%, რატო? არ არსებობს ეკონომიკური მართვა და არსებულმა პრემიერ-მინისტრმა და ხელისუფლებამ საერთოდ არ იცის ეკონომიკა. მე ამაზე ადრე ვილაპარაკე. არ იციან ეკონომიკა. ესენი გამოდიან და ყვებიან რაღაცა დაზეპირებულ სიტყვებს იმის თაობაზე, რომ თურმე ერთ სულ მოსახლეზე მთლიანმა შიდმა პროდუქტმა რეკორდულ მაჩვენებელს გადააჭარბა და ეს გახდება $11,000 და არ ესმით რა არის ეს და გონიათ რომ ეს ნიშნავს რომ $11,000 თითოეული ჩვენთაგანის ჯიბეში საშუალოდ მოვა. არ მოვა. თითოეული ჩვენთაგანის ჯიბეში თვეში საშუალოდ ზოგის 45 ლარი მოდის. ზოგის 400 ლარი მოდის, მართალია ვიღაცის ჯიბეში 2000 ლარიც მოდის, მაგრამ საშუალოდ ეს სადღაც 900 ლარია. ასე რომ, აქ არანაირ $11,000-ზე ლაპარაკი არა, არ იციან ეკონომიკა, არ იცის ამ ხალხმა. ბატონი კობახიძე იურისტი არ არის ეკონომისტი და ვერ გაერკვე და ვერც გაერკვევა ამ საკითხს. ბატონ დავით, გავიგე ყველა სპეციალობა შეიძლება პრემიერ-მინისტრი ყველაფერში ვერ ერკვეოდეს, მაგრამ ხო შეიძლება რომ ეს თანაშემწეები ვიღაც მრჩეველები ყავდეს ის ეკონომისტების გუნდი, რომელიც ჩვენ ვნახეთ რომ არ არის ეს გუნდი, ჩვენ დავინახეთ რომ ეკონომიკური პროცესების მართვამ ქვეყანაში უკვე ვეღარ იმალება ინფლაციური პროცესები, მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანებს რამდენიც არ უნდა ატყუო, რომ ყველაფერი კარგათაა, მათ ხო იციან, რომ ვაშლს ვეღარ ყიდულობენ, კაცო. მაგათ ხო ვერ მოატყუებ, რომ ფეოდალური წყობა არის, მონათფლობელობაში ცხოვრობთ და ვერ მოატყუებ ამათ. კი ბატონო, აი როდესაც კობახიძე გვიმტკიცებს ყველა გამოსვლაში, რომ ეკონომიკური ზრდა არის, ახლა მარტივად რომ თქვათ, ეკონომიკური ზრდა ხო იმას ნიშნავს, რომ ბიუჯეტში უფრო მეტი ფული გაქვს, ბატონ დავით. თუ კი ბიუჯეტში უფრო მეტი და მეტი ფულია, მაშინ რატომ არის ჩვენი საშუალო ხელფასი, ახლა ქართულ ოცნებას რო კითხო, 600 და 700 ლარიაო და საშუალო ხელფასი გაცილებით დაბალია, მინდა გითხრათ. ანუ რატომ ეს ხელფასები აღარ იზრდება, თუ კი ეკონომიკური ზრდა გვაქვს და ბიუჯეტი კაცო, რაც და არის, არაფრის საშუალება არ აქვს. კიდე გეუბნებით, არანაირი ეკონომიკური ზრდა არ არის. ვერც იქნება ვერანაირი ეკონომიკური ზრდა. ეს გადასარევად მე ვფიქრობ, რომ თავად ბატონი კობახიძე აცნობიერებს და იცის, რომ არანაირი ზრდა არ არის და იმასაც უკვე დიდი ხანია ჩემი აზრით აცნობიერებს, რომ მას არ ძალუც ამ პროცესების მართვა, იმიტომ რომ მან უბრალოდ ეს არ იცის. მაგრამ ამას ხო არ გამოვა და ხო არ მოყვება ღიად. არ აღიარებს თავის შეცდომებს. რა თქმა უნდა, ეხა ხო არ აღიარებს. არა, აქ შეცდომები არა, აქ უნდა აღიაროს, რომ არ ვიცი ეს თემა. არ მესმის, არ ვიცი. და არ აღიარებს, იმიტომ ამ კაცმა ერთადერთი რაც იცის, რომ ყველასთან იჩხუბოს და ომში შევიდეს, მათ შორის იმ ხალხთან, ვინც არ ეომება. აი ჩვენ არ ვეომებით არასდროს. არ ვეომებოდით, ნუ არ დაგვანება თავი, შეგვჭამა ამ კაცმა. ბატონ დავით, სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ აი ამ გაჭირვებაში, აი ამ უბედურებაში 2012 წლიდან 2025 წლის ჩათვლით ქართულმა ოცნებამ 175 მილიონის ავტომანქანები შეიძინა და წელს 2026 წელს ცდილობს რომ ფიქრობს კი არა გაწერილი აქვს რომ 36 მილიონის ავტომობილი უნდა შეიძინოს. მაშინ როდესაც ეს დიუშენის დაავადებული ბავშვები ითხოვენ დაახლოებით 500,000 ევროს ღირებულების პრეპარატების შემოტანას და სხვათა შორის აი ამ პრეპარატებზე მინდოდა პრეპარატების რაოდენობა დიდია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა
მაქსიმალურად ხარში დაუდგეთ ამ ბავშვებს და ამ პროცესებს. აი ეს მე ვიცი პრეპარატები რომ ირმა ინაშვილი აპირებს რომ ჩაერთოს ამ პროცესებში და ეს ძალიან სწორი გადაწყვეტილება იქნება. აი ახლა ჩვენ ხომ ხელისუფლება გვეუბნებოდა და ჯანდაცვის სამინისტრო გვეუბნებოდა რომ არ არის რომ ეს სწავლები ჯერ აპრობირებულო და ბოლომდე გამოცდილო, თუმცა მინდა გითხრათ რომ გუშინ დიდმა ბრიტანეთმა დადო დასკვნა რომ ეს პრეპარატები რასაც დაობენ და რასაც ითხოვენ ჩვენი მშობლები უკვე დამტკიცებულია რომ დადებითი შედეგი აქვს. ნუ გასაგებია ქართულ ოცნებას არ უნდა ამის გაკეთება, მაგრამ საზოგადოებამ უნდა ვიბრძოლოთ რომ ქართულმა ოცნებამ ეს გააკეთოს და ბიუჯეტმა ამ ბავშვებზე იზრუნოს. კი ბატონო. ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, გემშვიდობებით დიდი მადლობა, დიდი პატივისცემით გეშვიდობებით. ნახვამდის.